ქალებმა ფეხბურთი არ იციან, რომ მეუბნებიან და რა უპასუხო მითხარიო. მაგრამ წინსო. ქალებმა ფეხბურთი არ იციან, რომ მეუბნებიანო. მართალი ხარ თქო უთხარი და დაუქნე თავი და განანებე თავი. ეგეთ ასე ლაპარაკი. დაუმკიცო რა იცი ფეხბურთი, ანუ ეგ აქვთ ხოლმე როგორ შემთხვევაში იცი? როგორ დაუმკიცო რა ფეხბურთი იცი? არა, გეტყვი მე. პელე, აი პელეს დროს ეგრე უნდა იყოს. არა, არა, გეტყვი სკოლაში რომ საუბრობდით ხოლმე ფეხბურთზე, ხა მაშინ ძალიან პატარა რო ვიყავი, როცა არ ქონდათ ხოლმე საპასუხო არაფერი, იყო ხოლმე ეს რომ აი გოგო ხარ ხა შენ რა იცი? და ანუ ეს ხოლმე როცა პასუხი არ გაქვს, არა აქვს ხო იცი რომ გიპასუხონ რა დამაჯერებლად და აგიხნა რომ არა შენ არასწორი ხარ და ანუ მე რომ მართალი ვარ და ეგ ქონდათ ხოლმე საპასუხოდ რომ აი შენ ეგრე გეუბნებოდნენ? ხო ეგრე უთქვამთ ხოლმე რა რომ აი აი გოგო ხარ ხა და ჩვენ ეხა ბიჭებმა უკეთესად ვიცით ხოლმე, მაგრამ ის გამოდიოდა რომ მე რომ მართალი მიაღმოვჩნებოდი ხოლმე ან თამაშის მე არიან რაღაც ხო ხდები და აი მეუბნებოდი რომ აი ხო აღმოვჩნდი მე მართალი. ანუ ეს თი რაღაც უნდა გააკეთო ალბათ რა რაღაც და ანუ დაუმტკიცო რომ დაკარგათ ისე ჯერერთი რაც ქვეყანა ეხა ეგეთ ეხაცებს აღარაცხდები, ანუ შენ ბავშვობა შეიძლება იყო, მაგრამ ხო, არა, იცი რატო, ჯერთი, იმიტომ რომ ძალიან გაიზარდა გოგოების ჩართულობა სპორტში, ფეხბურთში. არა მარტო ესე დაინტერესება და ფეხბურთის ცოდნა, ფეხბურთელობაც, ფეხბურთელობის რაოდენობაც გაიზარდა, ხვდები? ხა ადრე არ იყო ხო ჩემ ბავშვობაში ქალი ფეხბურთელი საქართველოში? არ მახსენდა. იყო, მაგრამ ხო, ესე ანუ არ მახსენდა. ანუ რაოდენობა მოიმატა. ხო, რაოდენობა მოიმატა ჩართულობა, მაგრამ რაღაცა ბევრი აქტივობა, აქტივობა არის და ძალიან დასაფასებელია. შენ ხარ გოგო ფეხბურთელებთან შეხება გაქვს ახალგაზრდებთან და პატარებთან და. ხო. რამდენად უყურებენ თვითონ ფეხბურთს? ერკვევიან, მიდის განხილვა რო აი დეიონგი უნდა დაეყენებინა კიკესეტიენს და რაღაც ყველაფერი. რა სამბობ, ანუ შენ არის რა გახილო მიდის ვარჯიშობზე პატარა გეუბნები აი 13-14 წლის გოგოებში, აი უყურე გუშინ თამაშ და ნახე და თან ანუ მე ხომ მყავს ახლა Facebook ფრენდებში ყველა ეს გოგო ვინც ჩვენთან თამაშობს. ანუ იქ გაზიარებები და თავიანთი აზრების გამოთქმა და რაღაც ანუ ეს ძალიან მოდაში შემოდაში თან კარგი გაგებით, ძალიან კარგია რომ შემოვიდა, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი რაც არის ის რომ ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობენ, ხო? ანუ თამაშობენ, ვარჯიშობენ, იციან რომ უნდა იყვებონ ჯანსაღად, იმიტომ რომ სპორტში გამოვადგებათ და ამაზე მნიშვნელოვანია. ეს ისი თამაშია. ა ბავშვობაში ხა როგორ არა ეზოში მითამაშია, მაგრამ უფრო კალბურს თამაშობდი ხო? Ну, უფრო მოზდილო ასაკში. კი, მითამაშია 71 სტადიონზე. ყველაზე დიდ სტადიონზე. იოსებიდე. გოგოებმა ითამაშეთ ხო? გოგოებმა ვითამაშეთ დედმანეთში. ბილეთები გაყიდა რომ მოყოზიციე რომ შეიუსებოდა სტადიონი. აა მე უფრო ვიყავი თავდასხმელი. კრეატიული უფრო თუ. ყველგან ვიყავთ, ახლა მათ ხოლმე შეგვარი ყველგან ხარ. ხო, სადაც გურკან ჩაღოდი. სადაც ზურთია ყველგან ხარ, ამიტომ. წინ უკან, წინ. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ხალი კაც მნიშვნელობა რა აქვს, როგორ შეიძლება სქეს მნიშვნელობა გქონდეს? ეხა ლინგარდი რო ცუდი ფეხბურთელია, კაციც უბრალოდ ისევე მიხვდება ამას, როგორც ხალი არ ჭირდება ამას განსაკუთრებული. რატომ ნონწ? უბრალოდ მე მგონი პრობლემა ის არის, რომ ადრე მამები ნაკლებად ზრუნავდნენ, რომ გოგოები, შვილები ჩაეთრიათ ფეხბურთში. ეგ არის მხოლოდ და მხოლოდ მიზეზი იმისა, რომ კაცები რომ კაცებზე ვბუსტავთ Facebook-ზე სპორტულ კონტენტს. მე მგონი ამის მიზეზი ეგ არის რა. ფეხბურთი არ ვიცი კაცო, არ გამომგონია. ხო და აი როგორ უნდა შეაყვარო ზოგადად შულს ფეხბურთი, ხო? მე ჩემ გადმოსახედიდან გეტყვი, უნდა წაიყვანო სტადიონზე. ანუ მე ეგრე შემიყვარდა, არ ვიცი, ხა ბავშვობიდან დავდიოდი. ანუ სტადიონით რომ მოვიწავლე, მე მომეწონა ფეხბურთი. ხა ესე შეიძლება არ მეყურებინა თავის დროზე ხ ტელევიზორში, ხო? თამაშზე იყო პირველად. არ მახსოვს ვიყავი ნაკრების თამაშზე, მაგრამ ესე რა ვის თამაშობდა ეგ არ მახსოვს. რაც მახსოვს, აი მე რა თამამახსოვდა, იყო ალბანეთთან მატჩი ლოკომოტივზე. ეგ იყო დასამახსოვრებელი უკვე მოიგეს და ეგ მახსოვს ყველაზე კარგად და უკვე მაგრამ მახსოვს უკვე მიყვარდა რა, ანუ უკვე უყურებდი ფეხბურთს. აი ხო დიდი